რატო გააკეთეთ ესეთი საათი? როგორ შეიძლება ეხა ეს საათი უბრალოდ არ ვიყიდო? გამორიცხული. Smartphone არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიების გარეშე. რაკენი გუგუნა ეს? რაკენი გუგლუნა ეს? არ ვიცი, გამარჯობათ. რატო გააკეთეთ ესეთი საათი? არა და რამდენი ხანი ველოდი ამ საათს? აი ამ ფორმებს, აი ამ სიმრგვალეებს, აი სერიოზულად გეუბნებით. აი ამ ფორმას, აი ამ სიმრგვალეს, აი ამ დიზაინს. ველოდე ალბათ 10 წელი. აი 10 წელი ველოდე smartwatch, რომელსაც ეკნებოდა აი ესეთი მრგვალი ფორმა. აი ესეთი, როგორც აი ამ საათს აქვს ზუსტად. აი ესეთი. Google რაკენი Google. რაკენი, რატო დამოუპე, რა გინდოდა? Mikheil ხო ვიყიდე. ეხლა ეს საათი. დღეს ყიდულობ Mikheil watch-ს, რომელიც პირველი საათია Google-ისგან. აი ესეთი მრგვალი დიზაინი, უსასრულო სიმრგვალეები და რაც თავარია, რაც მე ყველაზე ძალიან მიყვარს, მინიმალისტური დიზაინი. Minimal design. აი ეს საათი ჩემთვის არის სრულყოფილი მინიმალ დიზაინი და სიმრგვალეებით ახსოვს. უსასრულო ფორმა. თქვენს წინაშეა Google Pixel Watch. ეხლა დავაჭერ ყიდვის კნოპკას Amazon-ზე, რომელიც ყველაზე ძალიან მიყვარს. კვირაში ერთხელ უნდა დავაჭირო ხოლმე აი ამ ღილაკს. Place your order. და ეხლა შესრულდება ეს წინ პირდაპირ live-ში. ეხლა ძალიან მოკლედ ამ საათის ირგვლივ. რა თქმა უნდა, ბევრი თაობა მოიცვალა Samsung-ის საათებმა, მაგრამ ხან ყურები ქონდა ზედმეტად გამოწეული Samsung-ის საათებში კი არ მომწონს აი ზევით სატრიალოები და რაღაცა უაზრო ნაწერები და რაღაც ზედმეტი ნაფხაჭი. საათი მომწონს მინიმალ დიზაინი და არ მომწონს ოთხკუთხედი, მართკუთხედი და ასე შემდეგ. ჩემთვის საათი უნდა იყოს მრგვალი, მინიმალისტიკურ დიზაინში და არანაირი ზედმეტი რაღაც. აი ზუსტად ეს Pixel Watch-ი ემთხვევა ჩემს გემოვნებას. ზუსტად აი ეს მინდოდა მე. აი ამას ველოდებოდი. ამას. როგორ შეიძლება ეხა ეს საათი უბრალოდ არ ვიყიდო? გამორიცხული. რა თქმა უნდა, რევიუში მოგიყვებით რა აქვს ცუდი, რა აქვს კარგი და ყველაფერს ამ საათის ირგვლივ. ისევე როგორც Pixel ჩამხო, Pixel-ი გამახსენდა. Pixel-ის აპდეიტი. როგორც იქნა, მივიდა, მოატარეს მთელი ამერიკა, ალბათ 9,000 კილომეტრი უფრო მეტი გაატარეს, გამოატარეს, აქეთ იქ და როგორც ვიქნა, გადამზიდავებთან მივიდა. Pixel-ი უკვე მოემართება ჩვენკენ გზაში, იმედია აქეთ მაინც მშვიდობით ჩამოვა და კიდე არ იფრენს უსასრულოდ და Pixel-თან ერთად ალბათ საათიც ერთი კვირის დაგვიანებით შემოგვიერთდება. საათზე გაცილებით მალე გექნებათ რევიუ, იმიტომ რომ დიდი არაფერი სარევიუ ამ საათს არ ექნება და დიდი არაფერი ფუნქციონალი არ ექნება. ეს არის პრინციპში ამჟამად ამ წუთისთვის და ამ დროისთვის ჩემი ოცნების ფორმების საათი. საათები და აქსესუარები საერთოდ ძალიან მიყვარს. მაქვს ძვირადღირებული საათებიც IWC, ანუ IWC, Schaffenhausen და Raymond Weil. თითოეული მათგანი 1500, 2000, 3000 დოლარსაც ურტყავს ერთ-ერთი მათგანი, მაგრამ ნუ აი smartwatch-ები უფრო მიზიდავს, ვიდრე აი ესეთი რაღაც ძვირადღირებული ფიმფამფუ საათები. ნუ გემოვნების ამბავია, იმ საათს თავის ადგილი აქვს, ამ საათს თავის. ეს smartwatch-ები ჩემთვის უფრო გულთან ახლოა
და უფრო ესეთი ტექნოლოგიურად სრულყოფილი საათებია, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, ვისთვის როგორ ზოგს ძვირადღირებული საათები, ოქროები ჩამოკიდებული და მსგავსი რაღაცები მოწონს, ჩემთვის კი აი ეს უფრო გულთან ახლო. ამიტომაც დღეს Pixel Watch-ს დაეჭირება. ხო, Samsung-ზე ვსაუბრობდით და როგორც გითხარით, მინიმალ დიზაინები მომწონს და არ მომწონს ეს აჯლა-ბუჯლა რაღაცა, ფიმ-ფამ, ფუზი, ზილ-პიპილო რაღაც უაზრო რაღაცეები და ალბათ გახსოვთ აი ეს ჩემი TicWatch-იც, TicWatch E. აი ეს საათი, რომელიც ასევე მინიმალისტურია, ალბათ 1-2 წლის წინ მაქვს შეძენილი ეს საათი და დღემდე ძალიან საკაიფოდ მუშაობს. არანაირი პრობლემა. და კიდევ ერთი ჩემი უძველესი საათი, რომელსაც Moto 360 ქვია. ეს იყო იმ დროისთვის ზუსტად იგივენაირად ჩემი ოცნების საათი, რომელიც ნაყიდი მაქვს, რომელიც უკვე დაძველდა, აღარ ირთვება, ელემენტი გაუფუჭდა და გაკეთებას პრინციპში აღარ ვცდილობ, იმიტომ რომ მოძველდა ეს საათიც და ვინახა უბრალოდ აი ესე მუზეუმისთვის. მაგრამ ეს საათიც იმ დროისთვის ზუსტად ის იყო, რაც მე მინდოდა, მინიმალისტიკური დიზაინი, მაგრამ სიმრგვალეები, რომელიც აი ამ Pixel Watch-ს აქვს, მსგავსი საათი ნამდვილად არ მინახავს. მსგავსი smart watch-ი უბრალოდ არ მინახავს. ეხლა კი წავედით და ვიყიდოთ. ფერს ვირჩევ champagne-ს, იმიტომ რომ სუმთლიანად შავი რაღაცა ვერ მოვიწონე, ძალიან ჩაშავებული და ძალიან მკვდარი არ მინდა, ერთი მიზეზის გამო. სამაჯურები მინდა შევარჩიო სხვადასხვანაირი და მთლიანად შავს, არც ერთი სამაჯური არ იხდება გარდა შავისა. დაჟე თეთრიც არ უხდება. champagne-ს იმიტომ ვარჩევ, რომ ორ ფერშია და ძალიან ბევრი სამაჯური მოუხდება, იმიტომ რომ აი ეს ცოტა მოყვითალ, არც ყვითელია, არც ოქროსფერია, არც ვერცხლისფერია, რაღაცა ესე სპილენძისფერ შუალედშია, champagne იმიტომ ქვია და პირველი რასაც ვიყიდი ამ საათის აქსესუარად, ეს იქნება მწვანე სამაჯური და მეორეს ვიყიდი რკინის სამაჯურს აი ამავე champagne ფერისას, რომელიც უნდა გამოვიდეს ცოტა მოგვიანებით და ეღირება $70. მწვანე სამაჯური კი ეღირება $40 და ნელ-ნელა აი ამ პატარ-პატარა აქსესუარებში კიავა $1-200-ზე კიდევ ცალკე. მაგრამ ზაფხული მოვა და ტანსაცმელთან ერთად უნდა შევფარდო ამ საათსაც და ლამაზად უგინა სიარული, აბა როგორ გიდან ძმაო. დანარჩენი. ამ საათს აქვს ორი ვერსია, Wi-Fi და LTE. რატომ არ ყიდულობ LTE-ს? იმიტომ არა რომ უბრალოდ 50 დოლარს ვიჟოშკავ, არა. $400 ის LTE ვერსია და Wi-Fi ის 350. ეხლა რატომ არ ყიდულობ LTE ვერსიას? ეხლა ვეგეთქვით. როგორც რევიუებს უყურე, ცოტა არ იყოს ამ საათის ელემენტზე წუწუნები. 280 მAh თუ არ ვცდები, დაახლოებით აი ესეა ამ საათს ელემენტი და თუ ძალიან აწვალეო და ასე შემდეგო 24 საათი არ გიძლებს. 24 საათი დღეს მე მგონი ძალიან ბევრი smartwatch-ი არძლებს. ან ძალიან ისეთი smartwatch-ი, რომელსაც smartwatch ვერ დაარქმევ და ჩვეულებრივად fitness tracker-ია და ერთი კვირა გიძლებენ. ის იმიტომ რომ ფუნქციონალი არაფერი აქვს, არც Android-ია და უბრალოდ ნაბიჯებს გითვლიან და რაღაც მაღვიძე რა მუშაობს და ასე შემდეგ. Galaxy Watch-ი თუ არ ვცდები რეალურად ყველაზე ძლიერი Galaxy Watch-ი მე მგონი 2 დღიანია თუ 3 დღიანი არც კი, ისიც გააჩნია ვინ როგორი მომხმარებელია, ვინ როგორ იყენებს და ტელეფონებსაც ზოგი 5 დღე ხმარობს, იმიტომ რომ არც არაფერს არ აკეთებს, წითელ და მწვანე კნოპკას ხმარობს და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველანაირად გავითვალისწინე ეს ყველაფერი აი ამ რევიურების წუწუნიც, რომ ბატარეიკაზე წუწუნებენ და ანუ LTE-ს იმიტომ არ ყიდულობ, რომ შიგნით უდევს ჩვეულებრივი LTE მოდემი, რომელიც უფრო მეტად ტვირთავს აი ამ საათს და რა თქმა უნდა გაცილებით უფრო მალე დაუჯდება ამ საათის ელემენტი. ეხლა მეორე, ამ საათით რა თქმა უნდა საერთოდ არ ვაპირებ არსად დარეკვას, სარეკლამო კლიპებში ეს საათი LTE ვერსიაში ამბობენ რომ ტელეფონს სახში დატოვებო და ამ საათით იულიო ნომერი ამ საათში ცალკე გექნებაო და ამ საათით გააკეთებ ყველაფერს. ეხლა მოდით ძალიან ლოგიკურად დავფიქრდეთ ერთ რაღაცაზე. ვინმეს ტელეფონი სახში ამ ბოლო დროს
როდის დაუტოვებია საერთოდ გახსოვთ? ან ტელეფონი თუ სახში დატოვე, რა გემართება, რა გეუფლება და რა გრძნობები. ამიტომ ლოგიკასთან თუ ახლოს მივაახლოვებთ, ტელეფონს სახში არავინ არ ტოვებს და საათის იმედზე არავინ არ გამოდის. ესეც მეორე მიზეზი და კიდევ ძალიან ბევრი მიზეზია და მირჩევნია საათი მქონდეს. ისეთი, როგორც მე მინდა, არანაირი SIM-კარტა და არანაირი ტელეფონის გარეშე სიარული. წავედით, ჩავამატოთ. ავირჩიოთ Wi-Fi ვერსია, აი ესე, Wi-Fi. ვირჩევ Champagne Golds, აი ესე. აი ეს არის ჩვენი champagne და add to cart. No, რა თქმა უნდა, არ მჭირდება არაფერი ზედმეტი. აი ესე. შემდეგ proceed to checkout. აი ესე. გადავდივართ, როგორ მიყვარს ჩემი საყვარელი კლავიშია. ხო, ამას უცბად გადმოვახტუნებ, ჩვენი მონტაჟის ჯადოქრობას ჩავატარებ და საბოლოოდ ყიდვის კნოპკას თქვენთან ერთად დავაჭერ. რაც შეეხება gift card-ას, რომელიც ჩამომივიდა და დავპოსტე კიდევაც YouTube-ზე და ალბათ ნახავდით კიდევაც. ანუ უპრობლემოდ ჩამოვიდა $100 gift card და რა თქმა უნდა, პირდაპირ შევაგდე ჩემი gift card-და და დაემატა $100 ჩემს Amazon-ის დეპოზიტზე. მანამდეც კიდევ რაღაცა თანხა მედო, თუ არ ვცდები $160 გიფტად მედო, Amazon-ზე ნელ-ნელა ვაგროვებ ხოლმე და შესაბამისად, $350 ის ეს ჩვენი საათი და $260, ანუ $100 წინა პიქსელიდან ჩამოსული gift card-ის დაემატა და $160 როგორც გითხარით შეგროვებული მქონდა. რეალურად ეხლა მე ბარათიდან ჩავმეჭრება აი ეს. 89 და 99. აქ შევხედოთ Prime user-ი ვარ და მივა 28 ოქტომბერს. ეს ტყუილია 31-მდე არ დაიგვიანებს, იმიტომ რომ Prime user-ი ვარ, ძმაო და მიიტანენ გაცილებით უფრო ადრე 28 ოქტომბრამდე ვიდრე აქ წერს, იმიტომ რომ ყოველთვის ასე ხდება ხოლმე. უბრალოდ Amazon-ი რაღაც stop period-ს იჭერს ხოლმე, ესე ვთქვათ. მივა Friday 28-შიო. რა თქმა უნდა, ვიცი რომ გაცილებით ადრე მივა და ამიტომაც დავაჭიროთ იდვას. Place your order. 1 2 3 მომილოცეთ. Pixel Watch-ი ვიყიდე. რა თქმა უნდა, ჩამოსვლისთანავე unboxing-საც განახებთ, ისევე როგორც Pixel მეშვიდეზე, email-იც მოვიდა, დიდი მადლობა Amazon-მა მომიხადა და მოლოცებს ველოდები თქვენგან ამ ვიდეოში. Pixel Watch-ი შეძენილია, დაველოდოთ ჩამოსვლას. იმედია, ამასაც არ მოატარებენ თელს ამერიკას და ნახევარ მსოფლიოს. მე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად. Peace.